Ջրփասը դաբջանդի მოგესალმებით ფაბრიკაში ქრისტინა ესე იგი დღეს გყავს ინდოელი სტუმარი რომელმაც თქვა ასეთი რამე რომ ქრისტინაო სულით ინდოელიაო და მე სულით ქართველი ვარო ძალიან ხშირად ჩვენ მინდა გითხრა დარისპანეს ვეძახით იმიტომ თვითონ დაირქვა ქართული სახელი ინდური უფრო რთული სათქმელია და ძალიან რთულია მის თქმა და გადმოცემა ამიტომ დარისპანე მოკლედ დარისპანე ადამიანი რომელიც ჩამოვიდა ინდოეთიდან ჯერ კიდევ 2003 წელს ხო პირველად 2001-ში წამოვედი ბოლოს პირველად და მეუღლე ქართველია დიახ შეუყვარდა ჩვენი ქვეყანა და რატო ვაკეთებ იცი ესეთ შესავალს ძალიან ხშირად მე აქ ვაკრიტიკებ ჩამოსულებს და ვიღაცას ფაშისტი რო არ ვეგონო ვამბობ რომ მე ვაკრიტიკებ იმ ადამიანებს რომლებიც ჩამოდიან და არცემენ ჩვენ კულტურას პატივს მე ვაკრიტიკებ იმ ადამიანებს რომლებიც აი რაღაცა პირდაპირ ქუჩებს იპყრობენ და შემდეგ რაც არ არიან ინტეგრირებულები ქართულ საზოგადოებაში. აი თითქოს როდესაც გაივლი აღმაშენებელზე, რაღაც თავისთვის არიან შეყუჟულები. თითქოს რაღაც თავის საზოგადოებებს ქმნიან და ეს საზოგადოებები შეიძლება შემდეგ საფრთხეს წარმოადგენენ საქართველოსთვის და ქართველებისთვის. შენ ჩამოხვედი საქართველოში, გარდა იმისა რომ ქართული ისწავლე, ეს არის ის ადამიანი რომელიც დაინტერესდა ქეთევანის წმინდა ქეთევანის გადმოსვენების საკითხით. მითხარი აი საიდან დაიწყო ეს ყველაფერი, როგორ მოხდა და რატომ დაინტერესდი აი ეს ინდოელი კაცი ქართველი წმინდანის გადმოსვენების საკითხი გუადან. როგორ ხდება ეს ამბავი? მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევებისთვის თქვენი ეთერში. თავიდან მე მინდა გითხრა რომ თქვენ თუ არ მოუწვენ პლეხან ვარს მე არ მომწვენ. აჰა, კარგი ეს. იმიტომ მე ვიზაკი ჩემ თავის პლეხანოველი ვარ, იმიტომ საქართველოში რო წამოვედი, ხოროვდი პირველ პლეხანოვზე. დღეს ეს პლეხანოვი არ არის. საქართველოში როგორ აღმოჩნდა, ლავი? ალექსანდრე. შენი სტუმარი მოგესალმებით, მე არ მესმოდა ის ბავშვი, ცეკავდა, ხედავდი აქ ზემოდან, მაგრამ არ ვიცი მან რა მოხდა თქვენთან დედამიწაზე, ხო არ მესმოდა. აი ჩვენ მისხათ, აი როგორ აღმოჩნდა დარისპანი საქართველოში? საქართველოში როგორ დაიგო ამ ქვეყნის ამ სტუმარს? როგეთქვი საქართველოში მოგიყვანა? საქართველოში კი არ წამოვედი, აი საქართველოში თავიდან მოხდი. ესეთი სიტუაცია იყო, ქართველი გავისანი ინდოეთში და რაღაცა ბიზნესი გეგმით წამოვედი საქართველოში. მაგრამ რო წამოვედი პირველად, მანამდე რამდენიმე ქვეყანაში ვარ ვიყავი ნამყოფი. არ ვიცი რატომ გას საქართველოში ესე მეგონა, მე ვარ ჩემთან საქში. ეს იყო. მე ვარ ნამყოფი ინდოეთში, მთელი თვე ვცხოვრობდი სტუდენტობის დროს. ეხა მიწვი რა თქმა უნდა ნამყოფი. ხო, ვცეკვავდი და ჩვენი ხო, და აი ეხა მაინტერესებს, აი შენ ვერც კი წარმოიდგენ, რა მხელა ქვეყანა ინდოეთი, უზარმაზარი. იმ უზარმაზარი ქვეყნიდან ჩამოსვლა ბიზნესისთვის საქართველოში რაღაცა წარმოუდგენლად მეჩვენება. როგორ შეიძლება იმ ქვეყნიდან ჩამოხვიდე პატარა ქვეყანაში და აქ აწარმოო ბიზნესი? არა, ბიზნესი ის იქედან რაღაცა წამომქონდა აქ. რაღაცა მაღაზია გავხსენი და ეს არის ის, ხო, ძალიან ბევრი ინდოელებია ინდოეთიდან, ახლა ინდოეთი აწარმო ყველაფერი. და უკვე ინდოეთიდან ექსპორტზე მიდის. ჩაი პირველ რიგში. ჩაი პირველ რიგში დამავიწყდება მერე თქვენ წამ თქვენთვის ჩაი წამოვიტანე. ესას არის
თან არის კომპანია სახელის დიახ. დიახ. დიახ, ქართული. დიახ. ანუ ეს მომისმინე. ეს ჩემი ბრენდი. რეკლამაში რო არ ჩაგვეთვალოს, არ ვაჩვენებ, მაგრამ და დავმალავ, მაგრამ არის ჩაი და ქართულად აწერია და ძალიან დიდი მადლობა საჩუქრისთვის. რა რითხიბლავ საქართველო უცხოელებს? ბევრი ინდოელი ცხოვრობს, სწავლობს ძალიან ბევრი. რითხიბლავ? მე ჩემი თავი შემიძლია უთხრა, რომ მე რო აქ წამოვედი პირველ დღეიდან ესეთი მეგობრება ქართველებში და სადაც მივდიოდი თავიდან როცა ენას არ ვიცოდი ყველა მზათი გორო თუ რამეში დაგჭირდება დაგეხმარო ძალიან თბილი ადამი ხალხი კარგი კარგი ეხლა მოგწე ინფორმაცია როგორ ხალხი რო რა ქურდეს თავის დროზე ხო მე მაგე 2003-ში ხო მაგე ქურდეს თბილად შემოვიდნენ და მე დაგწერდა ეცირა არის თქვენ გეტყვი რომ კი ეგეთი ბევრი სუდი რამები მოხდა პირველ რო წამოვედი მაგრამ იმის მერე ერთი პერიოდი იყო მე აქ დავრჩი არ საჭველი არ მქონდა არ სახლი არ მქონდა იმის მერე 7 თვე ქართველებმა როგორსკი შეგორმე შემინახეთ აქ ეგ მთელი ცხოვრება არ დამავიწყდება მაწმებდნენ მაწმებდნენ და თან მეცხუბობდნენ რომ არა მშიერი ხართო და ძალად მაწმებდნენ და ჩვენ სამზარეულოები კი ძალიან გავს ერთმანეთს ინდური და ქართული კარგი როგორ აღმოჩნდა შენი ინტერესი სფერო აი ქართველი ესე მე არა გარდა იმისა რომ წმინდანი უბრო მოცადა ჯერ საქართველო მერე ქართველი მერე იქნებ და ეს სიზმრა მე მინდა გამოვტყო სხვა ინფორმაცია რომ რა იქნებ სიზმრად მოვიდა არა მე მუშაობდი საქართველოს საელჩოში საელჩო გაიხსნა ინდოეთში 2010-ში იქ მუშაობდი აი და მე მგონი მაშინ დაიწყო ხო ზოგადად ეს თემა მაშ და დაწკებული იყო ბოლო 25 წელი ამ საქმეზე უკვე მოლაპარაკები მიდიოდა საბჭო კავშირის პერიოდიდან გოვაში გოვაში არის დაგრასის მონასტერი სადაც იყო წმინდა ნაწილები ეს უკვე 25-26 წელია ამაზე უკვე მიდიოდა მოლაპარაკებები მაგრამ ძალიან მოლაპარაკება რაზე მიდიოდა მიდიოდა მე ამ წმინდა ნაწილების გამო მიდიოდა ამაზე რომ ეს წიგნი არის ერთი პორტუგალ მი დაწერა ეს წიგნი და იმაში იყო ცათითაო ყველაფერი აქცენი რომ როგორ მოხდა, როგორ წამება მოხდა, იმის მერე რომელი ნაწილი დიახ. როგორ მოვიდა ეს ერთი ნაწილი, მარჯვენა ხელის ნაწილი ინდოეთში. ეს უკვე ციგნიში იყო დაწერილი და იქედან მერე მამა გიორგი არის წმინდა კეთევანის სახელობის ეკლესია არის აბჭალაში. მამა გიორგი უკვე 25 წელია ამ საქმეში იყო ჩართული და რამდენიმე ზერ ინდოეთში წავიდნენ და ამ საქმეზე მოლაპარაკებდა გოვაში. თავიდან ვერ პოვლობდი, იმიტომ ეს მონასტერი სადაც წმინდა კეთევანის ნაწილები იყო დაინგრა. და ეს რო დაინგრა, ის იყო 15 მეტრას ნარწენი ამ შენობის. იქედან ძებნა იყო ძართული და წლები. და წარმოა მერე ეს. ეს ინდოეთის არქეოლოგიური სამსახურმა იმათმა დაიწყო, მერე ზერ 4 სხვადასხვა ჯგუფები მუშაობდა. ბოლო ჯგუფმა ეს ძები ძალიან კაი მეგობარია ვინც ახლა ეს ჯგუფის ხელმძღვანი ვინც იყო ნიზამუდინ ტაჰირი საქართველოსში მოვიდა ერთხელ წამოიგვანეს და ის იმან ბოლოში გადავწყვიტა რომ ეს ვერ ვიპოვითო მოდი გზა გავწმინდო და დავტოვე ესე რომ ხალხი რომ მოვიდე რომ ნახო რომ აქ როგორი იყო აი ეს გზას რომ წმინდავდნენ ის ერთი შავი ხვა იყო რომელიც ეძებდნენ ეს იმიც ის ციგნიში ეწერა რომ შემთხვევითობა არ არსებობს და ესე იგი ასე იყოს ეს დაისა ეს ხვა დაისა ეს მუშას ხელზე ხო და ზერერთი ამ ხელა ხვა რომ დაისა ეს მუშახეს არაფერი არ მოვიდა და თვითონ ის წმინდა ნაწილი ალბათ უნდოდა რომ რა თქმა უნდა გამოწდა ეს უკვე მე რო პირველი ისტორია გავიგე და აი მართლა გეუბნები ეხლას რომ მე ამაზე ლაპარაკობ აი რაღაცა შიგნიდან რაღაცა ერთ გრძნობ უკვე 2012-13-დან დაწყებული ამ საქმეში უკვე ჩავრი ეს სერიოზულად თუ რა მეხდებოდა გოვაშის მივდიოდი და ვინ იყო წინააღმდეგი გადმოსვენების არავინ პროსტა იყო იმიტომ სანამ ინდოეთის მხარე ამასი არ დაარწმუნებულა რომ მართლა არის წმინდა კეთევანის კი ციგნიში ეწერა ესე მოზებრა მაგრამ ხონდა გაეკეთებინა ექსპერტი
და წმინდა კეთევანის ოჯახიდან არიკო არავინ არ ვიცი დნმ-ის ანალიზი გაკეთებული იყო მერე აქედან მამა გიორგის დახმარებით გააგზავნა 51 ადამიანი იმ რეგიონიდან ნიმუშები და იმით უკვე ეს უკვე ექსპერტია ჩატარდა და დამტკიცდა იმ რეგიონიდან არის დამდგენილი ეს დამტკიცდა 2014-ში დამტკიცდა რომ არის 2010-ში დამტკიცდა რომ არის წმინდა კეთევანის ხო აი მეც მაინტერესებდა ალბათ რთული ამას გაიგოს მაყურებელმა უფრო რო განმარტო დნმ-ის ანალიზი ხო ვთქვათ წმინდა კეთევანის ნაწილია მაგრამ როგორ უნდა დამტკიცდეს და ესე იგი 51 ადამიანისგან აიღეს ანალიზი იმ რეგიონიდან საიდანაც იმ რეგიონიდან ეხლა იქ აქედან ეს მიიგო დასკვნა რომ ეს ნაწილი არის ამ რეგიონიდან პლუს ეს წერილი და ესე იგი ისტორია და მეცნიერება ორიმე დამთხვა და იმიტომ იმის მერე იმათო გამოაცხადა ოფიციალურად რომ არის წმინდა კეთევანის არის ნაპატიეთ აი ხო მე შევამჩნიე თქვენ გიკეთეთ წითელი ძაფი საქართველოს ძალიან პოპულარულია ეს წითელი ძაფები და ამბობენ რომ რაღაცა და უკრის ძაფია თუ ამ იერუსალიმიდან ჩამოვა თქვენ მართლმადიდებელი ხარ მართლა რომ გითხრა საქართველოსი გავაკეთეს ჩვენ ინდოეთში სულ ლოცვის პერიოდში ან რამე თუ კარგს ვაკეთებ არის ბამბისგან გაკეთებული წითელი ძაფი რაღაცას ნიშნავ გასუფთავებ თუ რაღაცას კავშირი აქვს და ეს მე აქ ჯემი ერთი მეგობარობა გამიკეთა და ეს ინდოეთიდან არის ის დავასრულოთ რა მაინტერესებს რა სტადიაზეა ეხლა ეს მერე ის როგორ მოხდა რომ ის უკვე დაიწყო იმის მერე საქართველოსთან ამაზე თავრობის დონეზე რომ როგორ შეიძლება ეხლა გადმოსვენო საქართველოსში ინდოეთის უკვე დადგენილება არის ინდოეთის თავრობაც ყველანაირად გვერდში დაუდგა ანუ ფინალში ვართ ეხლა მე თქვენ გეტყვი რომ ბოლოში ინდოეთის კანონში წერია რომ არ შეიძლება რომ ინდოეთში რასაც იპოვება ეს არის ქვეყანაში ხო და იმის მერე ჩვენ ძალიან ბევრზე მოხდა ესეთი შეხვედრები მერე აქედან ჩვენ წავედი მე მამა გიორგი და შეხვდი ინდოეთის კულტურის მინისტრს იქაც მთავრობა შეისვალა და რაღაცა კავშირი მე მქონდა იმ მთავრობასთან და იმ მინისტრთან გთხოვე და ესე სხვანაირად გთხოვე რომ თუ შეიძლება დროებით და ამაზე შეტანდე რომ ამ ეტაპზე 6 თვით როგორ საგამოფენო გადმოასვენო რომ და კიდევ ამაში გეტყვი შეიძლება ეს 6 თვე ვადა გააგრძელდე მაგრამ მუდმივი შეიძლება არ იყოს შეიძლება უკან დააბრუნდე კიდევ ანუ მომლოცველებმა რომ მაგრამ რა ვიცი აი რამდენად გამართლებულია ხო წინ დაუკავშირო აქეთი არა ესე ეს მერგორს ხლა რაღაცანაირად უნდა გააეკეთებინა რომ ერთგელ მაინც საქართველოსში წამოვიდე და მე შეიძლება იმ ვადას და მე არ გავატანო არა გაატანება აუცილებლად იქნება აი არ ვიცი ხო მაგრამ რა თქმა უნდა მართლმადიდებელი წმინდანის ხო ნაწილი ფრაგმენტია პრაქტიკულად ხო იცი რა არის ეხლა ამაზე არ არის რომ ინდოეთის ინდოეთმა დგეს წმინდა კეთევანის სახელზე გააკეთა იქ პატარა მუზეუმი. იქ ძალიან ლამაზად არის გამოფენილი. ხო, ანუ ეს იქ არის. და ისტორია არის ის იმისთვის, რომ რაღაცა კავშირებს საქართველოს და ინდოეთს. ეგას ძალიან დიდი ეს არის ინდოეთის მხრიდან რომ შეეტანხა ამაზე, რომ დროებით შეიძლება რომ ჩვენმა მომლოცველებმა ესე იგი რაი ცოტა თემა უნდა შევცვალო ახლა დანისპანი ამეთო არის ინდუსი ხართ ხო თქვენ რელიგიათ და გაინტერესებს დია ხო ხო აი გახსოვს ალბათ რაი ბავშვობაში ჩემამდეც კი აღწევდა ხოლმე ძემოთ რომ როგორი პოპულარული იყო საფუძვლად კავშირში ინდური ფილმები ხო აი ალბათ ინდური ფილმები ყველგან პოპულარული იყო არა ჯიმი რაღაცა აჭა აჭა მეთონ ჩაკრვარტი ხო ხო აი ეს სულ მაინტერესებს მართლა ეგრე უთავთ ინდოელები ხა ეს ჩვენ ჯერ დარტყმის ხმარი და მე უთავთ და აი ეს ინდური პოპულარული მართლა ესეთი მუსიკალურები ხართ
Müzika martla rogitkla indoetçi müzika koyla ferşi yarız da daba de bulib dan sana adam yani mokudeba. Mokudeba sana adam yani koyla ferşi yarız kudas kanalı. Dürpaz Aleksandr etir o hak Bollywood iz filmi bize Sakartveloshi ige benim itar o ahmocitar o çün zaman patara teritoriyaze gok kola peri ertatum tat xalit anu is x adat talian didi studiye bi unde aşende Sakartveloshi es kola peri bune brivat gamo. Maşi var çartuli me ori kino me çito kada vige. Bollywood'es ki. Hayır, Bollywood'es ki. Çün avda erti bolu pirveli kino rasas proyekti me acamovi kuane ak es kino sakeli aris mom. Da gamodis 7 ivlisi aris premia. Es ista imashi ro roli tamasho sakyobi mtavari aris Sridevi. Çalian snobili khalbatoniya romeli indoetis kino industriashi ekhla ikneba 50 tseli. Sami çiris babşuyu ko, rosa dayıtsko. Espirveli... Ne var to Santiago içi ama. Ne var Santiago içi var. Santiago var to seriyel şi yarız. Rasta bak ulanmaz esi kale biter. Ağa çağı var sklavı bir kapt. Santiago yarız erti erti seriyel şi erti erti sakiyo bi magram. Mege obunu bit huyen Bollywood'i snobili sakiyo bi. Raj Kapur'u tkoyu ko çamusulli. Raj Kapur'u iko çamusulli tu arpse bi ormozda tothmet şu samet şi. Ho ara ben meri ragatsa mahsos ru ak tuyeni tanam emamulets. Davidi. Ha? Jugupi ko çamusulli. Jugupi ko çamusulli Raj Kapur'u stan ertad. İm ormozda samet şi ormozda tothmet şi. Taşkaras orbuda tuhut mesi sabda, o sab şavi tetri kino varis, patara mes nakes. Ha, magram mere şuili çamo vida, şuili. Şuili çamo vida, şuili ekla iko çamo, şuili sadıga seyrti tuhucin, Kristines şiyokta, Kristines, Kristine daş rula imisi erti simgera sekwa. Te Kristines te şen ra ga erti ane, bıtanu rakıt o ojakist evri vitari ha. Kristine ekla rugit kara ro ay me uke agmo çelera esgo goşişigni taris sadgas. İndoeli. İndoeli suli. Şen kartueli. Ho me kartueli da ga Europi. Bato. Dar kan tu kan şina gana kartueli ha. Kristine mi sava induri sebo. Ken kartueli sebo simetri bir arisa. Me induri sarbi çodida imitom şeyle ba kartueli si kartueli sekmas verbi savle. Imitom. Ne kadar imitet bir arisa. Kartueli tu kazevo zikat kome. Kuars es sadgagrzelo. Da is daris panetsi, to nitsiro sheni sakhele, to tanjo tsamebastan ari dakavshirebuli, rat ragat sasiqvarulo sakhele ari. Raga gasachirtan asotsirebuli, itsi kho ega. Aeg vitsi me es rosa davartki chemi sakheli, chemi qvelaze. Ya daris pani? Ara. Abara khuya gatso. Chemi sakheli darpan. Darpan. Da zan akhlo. Daris pani ari zan akhlo, chemi sakheli san da Darispano davart ki çemi eti akhlobeli megobarma mitkhra ro. Zero tsai ki itkhio darispanis gasatsere. Ama mogindeba mero. Ar visi, magrab me ese fikrob ro. Ekhla khali tsigni ro davchero da isekhneba darispanis mkhia ro. Bedniereba, kho, bedniereba davtsero. Tsalian kargi. Me mikhari erti rame rom chven esob saubrobt realurat absolutrat adamiani integrirebulia sakartvelos sazogadoebashi, kartul sazogadoebashi, sakartveloshi mtskhovrebi, adamianebi, utskhoelebi, romlebits chamodia da. Sakartvelos mokhalakia. Kho. Sakartvelos mokhalakia, kho. Romlebits artsnoben kartuls araperze iketebian da ragatsa tavistvis arian, isini realurat martla agresiasats itsoven, imtom rom tsarmo გენელია მე ვცხოვრობდე სადღაც და იქაური ქუდი არ დავიწყე. მე რამე გეთქვითხენ მე დღეს Facebook-ში მეგობრები თუ მკავს 500 450 ქართველია. აა ლამაგარი ლალი ერთ წამსაცია დექი. ისე გამო არა ნუ ამაყენებ ხოლმე. არა ძალიან თქო. არა ისე გამო ძალიან. არა ეხა Facebook-ში მყავს დასამატებელი მაგ ძალიან მცალი. არა რა ძალიან თქო. არა არა ვდგები.